Ra, tavar gire bule bebze, dgaz keti dres kartuli sazogadot. Dresat da manam deți me picroprom cartoistui tavari ghirebuleba și o oveltuis ceansari urtiertoba ahlobel adamienebtan da scoateșoris Harvardis kuleva și o zalien ditrans 33 წლის განმავლობაში ტარდებოდა სადაც საბოლოო დასკვნა თუ რა აბედნიერებს ადამიანს ყველაზე მეტად აღმოჩნდა რომ ჯანსაღი ურთიერთობები პირად ურთიერთობებს გულის ხო ზოგადად აი სოციალური კავშირები ჯანსაღი და მე ვფიქრობ რომ საქართველოს გადარჩენაზე რომ ამბობ როგორ მოახცეთ აქამდე მე ვფიქრობ ხილსა და ჭირში ერთად გომი საუკეთესო ტრადიცია გვაქვს ამას ვამბობ პათეტიკის გარეშე იცი რომ არ მიყვარს მაგრამ ზუსტად აქ ჩანს პროპაგანდა ყოველთვის ცდილობს ამიტომ ყოველთვის იყოს რაღაც და ორად გაყოფილი საზოგადოება და შემოიტანოს ხოლმე აი მათი ტროლბოტების თავი საზრუნავი მათ შორის არის თემები შემოტანა რომელიც აი ამ ჯანსაღ ურთიერთობებს ორად გაყოფს და შეიტანს ბზარ აი ამ ჩვენ რაღაც რუკები რო კეთდება რომელი ერისთვის რა არის მნიშვნელოვანი ვის ენდობიან აი ქართველები და მე ჩემ პირად მაგალითზე ჩემილია ეს თქვა მეგობრობას ანიჭებენ ძალიან დიდ მნიშვნელობას რომ მეგობარი არის ადამიანი რომელიც გვერდში დაგიდგება და ყველაზე მეტად აი ფსიქოთერაპიის კურს ჯერ თურმე მასთან და მე არის ოჯახი ეკლესია სასამართლო და ასე შემდეგ სამწუხაროდ ინსტიტუციების ზე მეტად ნდობა გვაქვს აი ამ ურთიერთობების მეგობრობის და ჩვენი მთავარი ლიტერატურული ძეგლიც არის მეგობრობის ძალაზე და შესაძლებლობებზე მე ეს მიმართ დანარჩენი აი ეს რაღაც ფეიკ ღირებულებები რასაც აი ეს ურაპატრიოტ რუსები გვატენიან თვითონ ურაპატრიოტიზმის სოუში ეს ყველაფერი არ არის ჩვენი ღირებულება ჩვენი ავთენტური ღირებულება არის რომ მართლა გუშინ აი დღეს ყველა წერდა ქალზე რომელიც თვითონ ძალიან გაჭირვებულია, ძალიან ძიმე მდგომარეობა აქვს, საყვირებს ურიგებდა აქციაზე წამსვლა ხო კადრები და იცი რატო არის დასაფასებელი იმისთვის ის ასილარი რაც გასცა რა უფასო საყვირები რაც ჯდებოდა ასილა იმისთვის არის ძალიან დიდი ფული და აქ ჩანს ქართველის უდიდესი ემპათია ეს ნამდვილად გვაქვს ხანდახან ეს ხელს გვიშლის იმდენად შევდივართ ერთმანეთის მდგომარეობაში რომ მე სიტუაციიდან ვეღარ გამოვდივართ და ხანდახან კი გვე ხმარება რომ მე მაგალითად საქართველოში 90-იანებშიც იცი რა მახსოვს აი რაღაც კორპუსში ერთად გაკეთებული კერასინკა თუ როგორ არის ქართულად ამაზე გაკეთებული რაღაც კორპუსის აი შემწვარი კარტოფილი ვიღაცა რაღაცას ეს ამის რომანტიზება კარგი არ არის როცა ეკონომიკა უნდა გაქვს ასაშენებელი რომ მოდი ეხა ვიღაცა ერთი შოვის და დანარჩენ მაგრამ ურთიერთობის სიჯანსაღეზე ნამდვილად მიუთითებს და სხვა ბევრ კვლევაშიც გამოჩენილა რომ ქართველების თავარი თვისება მართლა ეს თუმარმასპინძლობა საიდანაც ამოვიდა მე როგორც არასწორი გაგება სინამდვილეში მოდის იქიდან რომ სოციალური კავშირებს ჩვენ ვინარჩუნებთ ამიტომ რუსული პროპაგანდა ცდილობს ამ სოციალურ კავშირებში თუ ქართველის შინაგან ღერც რამე ანგრევს ეს არის სოციალური კავშირების გაწყვეტა და მთავარი ნონკონფორმიზმი საქართველოში ყოველთვის არის როცა უპირისპირდები შენივე სოციუმს და არა ხელისუფლებასთან დაპირისპირება ჩვენთან ყოველთვის კარგი ტონი იყო ოპოზიციასთან დაპირისპირება ყოველთვის კარგი ტონი იყო მაგრამ საკუთარ სოციუმთან სამეგობროსთან წრესთან დაპირისპირება იყო ყოველთვის ყველაზე ნონკონფორმისტული ნაბიჯი, იმიტომ რთულია, ობიექტურად ძალიან რთულია შენიანებს და უბრალოდ. ზოგადად აი ამ სოციალურმა კავშირმა, ხო, რაზეც ქეთისაუბრო, სწორედ უფრო ფართო გაგებითაც შეუნარჩუნა საქართველოს თავისი ასე თქვა გარკვეული მყოფობა იმ პირობებში თუ საქართველო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ არსებობდა ხო იყო ჯერთი სამეფოები სამთავრობოები ჯერთი გაყოფილი იყო ხო ქართლახეთი იქნებოდა ეს თუ იმერეთი იქნებოდა თუ ოსმალური ჰეგემონია დასავლეთში თუ სპარსული ჰეგემონია აღმოსავლეთში მაგრამ რაღაცა ყოველთვის იყო გამაერთიანებელი იმ პირობებში როდესაც საქართველო იყო სრულიად დანაწევრებული და საქართველო როგორც ფენომენი არ არსებობდა ხო მაგრამ რაღაცა და ეს რაღაცა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ხო შეიძლება ეს ყოფილიყო რაღაც კავშირები ეს რაღაცა დავაკეთებ. ამიტომ არის რომ ყოველთვის აქციები ემოციური შემადგენელი როცა არის ყველას ერთად ვაიმე ვიღუპებით ეხა რუსეთში მიგვათრევენ მოდის ხალხი ვიღაცას უჭირს აი ახლა აქონდროპლაზიის წამალზე ვიღაცას უჭირს მოდის ხალხი მაგრამ ეხა სამსაათზეც უნდა მოვიდეს კი აუცილებლად და მაგრამ სასამართლო გაიყოს დამოუკიდებელი საარჩევნო კოდექსის ამაზე ნაკლებად. ანუ ჩვენ ინსტიტუციური ტრადიციები სამწუხარო ჩემ მე მომწონს ქვეყანა სადაც დისციპლინა განსაზღვრავს ყოფას, მაგრამ ჩვენთან არის აი ეს
გიჭირს შენს გვერდით ვარ და მართლა სიხარულის გაზიარება ჩეგვიზე ეს არ დასაფასებელი ამ ხუჩას გოლი არის ერის სიხარული მაგრამ რამდენად წინ წავწევს ახლა ეს ეკონომიკურად და პოლიტიკურად და დემოკრატულად ვერ გეტყვი შეიძლება ზოგადად ოპტიმიზმი მოქმედებდეს ეს ეკონომიკაზე ხო ასე არა კი მოდინები ხმის რა თქმა უნდა დეპრესია როცა ტოტალურია დეპრესია ყველაფერი შესაბამისად ყველაფერზე ეს არის ხო ომი გინდაც იძახებენ არაფერი არ იქნება რა ცხადი ცხადი. ამიტომაც დავიწყეთ ამით საუბარი, რომ თვითონ ქართულმა ოცნებამ ვედაიზიანა საკუთარი თავი. ხო, რა ერთიანებდა? შემოდის თურმე და ცოტა კარგად მაგიტომ არიან. აა, ეს გამხნევებულები არიან. ხო, აი ესე ძალიან საინტერესოა კონტრასტები, ხო? ჩვენში აი ესეთ მცირე რიცხოვან ერში რამდენი კონტრასტია, მიუხედავად იმისა, რომ ხო არსებობს რაღაცები, ის გარშემო ყოველთვის ერთიანდებოდით.